Ilia Ჭავჭავაძის სახელობის საჯარო ბიბლიოთეკა მეშვიდე საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენციას უმასპინძლა. სამეცნიერო მუშაობა მწერლის, პოეტისა და საზოგადო მოღვაწის აკაკი წერეთლის დაბადებიდან 175 წლისთავს ეძღვნება. კონფერენციაზე მოხსენებელმა აკაკის შემოქმედება, ცხოვრება და მსოფლმხედველობა განსხვავებულად წარმოადგინეს. მეშვიდე საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენცია ილია ჭავჭავაძის სახელობის საჯარო ბიბლიოთეკაში დღეს დაიწყო და ხვალდასრულდება. ჩვენ ყავს ძალიან დიდი ქართველი მოღვაწე აკაკი წერეთელი, რომელიც აქტუალურია დღეს. ჩვენ შევეცადეთ ამ საიუბილეო წელს წამოწიოთ წინაპლანზე ის მოსაზრებები, რომლებიც ძალიან აქტუალურად წაადგება თანამედროვე საქართველოს. ჩვენი მიზანია ვისწავლოთ ჩვენი წინაპრებისგან და გამოიყენოთ მათი ცოდნა დღეისთვის. ძალიან საინტერესო ქონდა მას ხედვები ერის, ეროვნების, ზოგადად კულტურის შესახებ. ვფიქრობ, რომ ამ მასალების წამოწევა წინაპლანზე ამ საიუბილეო წელს იქნება ძალიან არსებითი. აკაკი წერეთელი, ჩემი აზრით, ესეთი პოეტი არის, რომ რაც უფრო ხშირად გავიხსენებთ მას, ეს იქნება საბიბლიოთეკო კონფერენციაზე, თუ ეს იქნება ლიტერატურულ თავშეხვედრაზე, თუ უბრალოდ პოეზიის საღამოზე, ყველასათვის სასიამოვნო და სასარგებლოც იქნება. ამიტომ მივესალმები, რომ რაც შეიძლება მეტი ასეთი ტიპის ღონისძიება ჩატარდეს. მეცნიერება, გახლავთ კაცობრიობის მიერ დაგროვილი ცოდნის ერთობლიობა და აი ამ ცოდნის ერთობლიობის საცავი არის ბიბლიოთეკა და ნიშანდობლივი ალბათ ზუსტად ის, რომ ჩვენს ბიბლიოთეკაში ყოველწლიურად ტარდება სამეცნიერო კონფერენციები. დიახ, წელს მეშვიდეთ ტარდება ჩვენთან სამეცნიერო კონფერენცია. ეს ძალიან კარგი ტრადიცია, დამკვიდრდა მკვიდრად და საფუძვლიანად და ზუსტად ის არის ზედნაშენი, რომ უკვე მეშვიდე წელია ეს ესე გამართულა, ძალიან საინტერესო და შინაარსიანად მიმდინარეობს ეს კონფერენციები.